მოდიან. Საერთოდ არ მოდიან და არ ისა არ იმაშრებიან რა, ურეკავთ და არ მოდიან. იცით რა გადახდილია ის ისა თანხანაგობის პროგრამა. დიახ, დიახ. Ხო და არ ვიცი რა ვიგოთ ყვილებენ თუ რა ხდება, არ ვიცი. რამდენიმე თვია კომბინატის დასახლებაში შინდისის 15 ნომერში მდებარე კორპუსის მაცხოვრებლების საკანალიზაციო სისტემის მოწყობას უშედეგოდ ითხოვენ. მათი თქმით მერიას არაერთხელ მიმართეს, რათა ეგრეთ წოდებული ამხანაგობის პროექტის ფარგლებში პრობლემა მოეგვარებინათ. საჭირო თანხაც შეაგროვეს, თუმცა უშედეგოდ. მოსახლეობა ამბობს, რომ დაზიანებული საკანალიზაციო მილებიდან სარდაფი წყლით ივსება. Ძველია თვითონ ბინარის ძველი 50 წლისაზე მეტია და გამოცვალეს კი ისინი რა ქვია ტრუბები, მაგრამ უხარისხოდ ეხლა ტრუბა გამოწვა, იმაში სავსეა მთელი პადლები იმი კანალიზაციის წყლით. გამოდის წყალი კანალიზაციისა, შევიტანეთ ეს ისა რა ქვია განცხადება, რომ მოსულიყვნენ, რომ ესე აღარ ყოფილიყო ეს. აგვისტოდან შევიტანე და ისა რა ქვია დღემდე არ არის ისა რეაგირება. ტენდერი იყო, ტენდერი უკვე ჩატარდა და არ იმასაკნე, არ მოვიდნენ. ტენდერი ორჯერ ჩატარდა, ერთხელ დაუწუნეს თუ რავი რა იყო, არ ვიცი და მეორე თი უთხარით მოვალთ, მოვალთ და არ მოვიდნენ. ყველაფერი იქცევა იმაში პადოლში გენოცვალე. ხო და საძირკველი რომ გამოეცალოს, თქვენ კარგად იცით რაც მოგვია მერე. რო თემთელი ეს ამო 4 სართული თავზე დაგვიდა. პადვარში რო ჩამოგზანდეთ, ძალიან ცუდ გომარეობაშია. შიშიშა და კანკალითა მეშინია რომ ბანკა ამოვიღო, რო არ გადმოვარდეს. ქალი ღვი არის ჩამოდის, ნეტა ჩამოხვიდეთ პადვარში და ნახოთ. ტივტივებს თელი კამპოტები და თელი კონსერვები. გორისმერიაში ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემა მათთვის ცნობილია, გამოცხადა და ტენდერიც, რომელიც სხვადასხვა მიზეზით ჩაიშალა. ახლა კი გამარჯვებულ კომპანიასთან, ვინც სამუშაოები უნდა შეასრულოს, სახელ შეკრულებო ეტაპზე არიან. იყო შინდისის 15 დანახანაგობის განაცხადი, წარმოდგენილი ჰქონდათ პროექტი ხარშაკრიცხვა ყველაფერი. განვიხილეთ, დადებითად გადავწყვიტეთ საკითხი. გადაეგზავნა შესყიდვების ადმინისტრაციისა შესყიდვების სამსახურს, რადგანაც გამოცხადა ტენდერი. დასრულდა ტენდერი, გამარჯვებული არ ვთქვა, ასე ვთქვათ, გამოვლენილი იქნა ერთ-ერთი პრეტენდენტი, ყოფს მესამე პრეტენდენტი. დგას უკვე სახელშეკრულებო დრო არის მიცემული, რომ წარმოადგინოს დოკუმენტაცია და დაიწყებენ სამუშაოებს, ასე ვთქვათ. 90% სიხდის თავისთავად გორის მუნიციპალიტეტის მერია, 10% მოდის ბინათმსაკუთრეთა ამხანაგობიდან. გორის მერიაში განმარტავენ, რომ სამუშაოები უახლოეს პერიოდში დაიწყება. მოსახლეობა კი ამბობს, რომ თუ მათი პრობლემა დროულად არ მოგვარდა, შესაძლოა სავალალო შედეგიც დადგეს.